ჩვენ კამერებზე ალბათ იმას გეტყვით, რომ ჯერ საქართველოსში უფრო სხვა რაღაცები უნდა მოაგვარონ, ვიდრე ეს ხალხზე დაწერილი ჯარიმები. ზედმეტია რა ჩემი აზრით ეს ჩვენი ჯარიმები. გამოაჩენ შედეგები. მე მგონი არ იქნებოდა. მიესალმები, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქში მოუწესრიგებელი მოძრაობის გამო, რაც უფრო მეტ, ეს თქვა, რეგულაციას დაამატებენ, რომ მოძრაობა მოწესრიგდეს, თუნდაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის და ასევე ჩვეულებრივი ტრანსპორტის მანქანების ამ კამერების გამო. ძალიან მომწონს მე პირადად, იმიტომ რომ ნაკლები ავარია მოხდება და უფრო გაფრთხილებია მძღოლები. მანამ არ დაიმკვიდრებ სახელმწიფოში ის ცნება, რომ დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ვინ ჩაიდინა ესე იგი წესების დარღვევა მოძრაობის იქნება თუ სხვა უნდა დაისაჯოს, სახელმწიფო შემდგარი ვერ იქნება. დამოჯერებს უკვე. კარგია, შენიერია, უფრო მეტი წესრიგი იქნება და მივესალმები. ძალიან კარგია, ალბათ. ჭკვიანი კამერები, ჭკვიანები ყველაფერი კაია, ჭკვიანი. ეს ჭკვიანი კამერები ჭირდებოდა ჩვენ. ძალიან კაი იდეა, იქნება უკეთესადია, რომ დარეგულირდება მოძრაობა. დავს ფიქრობ დადებითს მეტი არაფერი არ უნდა მოიდანოს. ჩემი აზრით ძალიან კარგია ჭკვიანი კამერები, იქიდან გამომდინარე რომ ეს კიდევ უფრო შეუწყოს ხელს საგზაო უსაფრთხოებას, იქიდან გამომდინარე რომ რაც უფრო მეტად გვეცოდინება რომ შესაძლებელია ვიღაცამ დაგვაჯერებას, მით უფრო მეტად დავიცავს კანონებს. უფრო უკეთ კონტროლდება სიტუაცია, ავარიების შემთხვევებით უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ პირადად შემოთხა ესეთი რამე, ანუ მამა ჩემ სახლში მოვიდა ჯარიმა, რომ კამერამ დააფიქსირა და ჩემი აზრით გამართლებულია და კარგი იქნება, იმიტომ რომ ხალხი დარწმუნებული იქნება და რა რეალურად მართლა აკონტროლებენ მას. თუ მიზანს მივაღწევთ, რომ უსაფრთხოება, უსაფრთხოდ გადაადგილებას შევძლებთ და მოემსახურება უსაფრთხოებას, კაია. ძალიან კარგია, ნამდვილად კარგია. მეც მომცხოლი ვარ და მე როი მეშლება ხოლმე, როცა მე გონია თუ არავინ არ ხედავს, მაშინ არ ღოვენ და ასე ძალიან მიოსალმებ.